აღნეჩი მცხოვრები დევნილებისთვის უფასო სამედიცინო გამოკვლევები აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის ორგანიზებით ჩატარდა. გამოკვლევები ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობდა და მაშინ New Vision საუნივერსიტეტო კლინიკის წამყვანი სპეციალისტები მონაწილეობდნენ. აქციის ფარგლებში დევნილებს მრავალპროფილური სამედიცინო კვლევები ჩაუტარდათ. სამედიცინო გასინჯვების პარალელურად პაციენტებს უფასო სხვადასხვა დანიშნულების მედიკამენტი დაურიგდათ. გამოკვლევების პროცესს მონიტორინგს უწევდნენ აფხაზეთის ავტონომიური რესპუბლიკის მთავრობის თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ვახტანგ ყოლბაია, აფხაზეთის ჯანდაცვის მინისტრი ქეთევან ბაკარაძე და დევნილთა საქმეების დეპარტამენტის წარმომადგენლები. New Vision უნივერსიტეტის კლინიკის ექიმებმა მე პერსონალმა განავწყვიტეთ ესეთი საკმაოდ მოქმედო აქცია ჩაგვეტარებინა დაბაწყნეთში ცხოვრები ყოველებისთვის. ჩატარდა ორი დღის განმავლობაში ტარდება კონსულტაციები სხვადასხვა სპეციალისტების, ისინი არიან ქირურგები, კარდიოლოგები, ენდოკრინოლოგები, თერაპევტები, ონკოლოგები, რადიოლოგები. ჩაუტარდა ეხოსკოპიური კვლევა. ჩვენ მზადა ვართ, რომ ასეთი ტიპის დახმარება, ასეთი ფორმის კვლევა შემდგომშიც გავაგრძელოთ. რა თქმა უნდა, თუ იქნება სურვილი, არა მხოლოდ წლებში, არამედ წლების მერე სხვა დასახლებებში. დაახლოებით ერთი თვის განმავლობაში სამინისტროს წარმომადგენლობა დევნილთა საქმეების დეპარტამენტთან ერთად ხდებოდა წყნეთში მცხოვრებ დევნილ მოსახლეობას, ხდებოდა მათთან გასაუბრება, მათი პრობლემების იდენტიფიცირება და სწორედ ესეთი შეხვედრების საფუძველზე ჩამოყალიბდა პროექტი. ორი დღის განმავლობაში მიმდინარეობს აღნიშნული ღონისძიება. დაახლოებით 500 მეტი ბენეფიციარია მიღებული, 3000 მეტი ამბულატორიული მიღება განხორციელდა და რასაკვირველია ბენეფიციარებს უბრალოდ მედიკამენტები.